გონიოს მოსახლეობა პრეზიდენტის ადმინისტრაციას, პარლამენტის თავმჯდომარესა და შინაგან საქმეთა სამინისტროს მიმართავს. დაბაში გამართულ მორიგ საპროტესტო აქციაზე ადგილობრივებმა საროსკიპოების მუშაობა კიდევ ერთხელ გააპროტესტეს და ხელისუფლების მხრიდან სასწრაფო რეაგირება მოითხოვეს. დაბაში მცხოვრებლებს ყველაზე მეტად საროსკიპოების სკოლასთან ახლოს მუშაობა აწუხებთ. ხოთ მიხეილ სააკაშვილს და ვანო მერაბიშვილს მისცენ გონიოს პოლიციას ბრძანება, რომ ეს ბარდელები დაკეტონ, რომ უკვე თურქები უკვე ვერ ხდებიან, რა ქვია, ადგილობრივ პატიოსან ქალსაც ყოფილა შემთხვევა, როცა გზაში შეურაცხყოფა მიუყენებიან. თუ არ იქნა ესენი ღონისძიება მიღებული, რომ ეს გაიყაროს და ბორდელები დაიხუროს, მეც იძულებული გავხდები, რომ ჩემი სახლიც გავაკეთო ისე ბორდელად და წავიდე გონიოდან. გამომწევად დადიან და ძალიან ძიმე ფონს ქმნიან უზნეობის ამ სოფელში, რომ უბრალოდ აღმოშფოთებელი. თან ყველაზე მეტად აღმოშფოთებელი გახავთ ის, რომ ეს ყველაფერი ხდება სკოლასთან, სადაც პატარა ბავშვები ღებულობენ განათლებას. და ისეთი სურათია, რომ არ ვიცი, ალბათ ეს თაობები რო გაიზრდებიან ამ ფონზე, აი როგორი მომავალი იქნება, მათ როგორი ზეობა.